ხო გავუშვათ. დისკუსიას ნუღა იწყებთ რაიმე თემაზე, როცა ლაპარაკია რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა ააკრძალოთ. ეხლა ნახეთ, როცა ლაპარაკია ნაციონალურ მოძრაობაზე, ესენი ამბობენ, აი ესენი რას მოიაზრებენ ნაციონალურ მოძრაობაში? მოიაზრებენ განსხვავებულ აზრს. ანუ ისინი ამბობენ უნდა ააკრძალოთ ნაციონალური მოძრაობის აკრძალვის უკან. ის კი არ რომ პარტიას აკრძალავენ და ეხლა ბიუროკრატიულად მეორეს დავაფუძნებთ ძმაო, რა პრობლემაა, ან მესამე პარტიას გავაკეთებ ნახევარ საათში, ამაზე არ არის გიორგი ლაპარაკი. ხო, ანუ არა, რეალურად ლაპარაკი არის გამაუპატიურებლების, მკვლელების, წამებლების და იდიოტების უკვე, იმიტომ რომ რასაც ამბობს იდიოტობა. აგენტების, ქვეყნის მოდი ეხლა იმაზე ვილაპარაკოთ. ძალუაზე. ბიჭო, ძალიან არა, ძალიან კაი რამე. ძალიან არ მომწონს მეგობრებო, როცა ჩვენ გონივართ ვიღაცას იდიოტები. თვითონ იდიოტებს. ანუ ბიუროკრატიულად ნაცმოძრაობას რო დახურავ, დაუშვათ. არა, ტიპმა, მეც მაგაზე არა, მეც მაგაზე მინდა. შმაც მოძრაობას დაარსებ, ანუ ესეთი დებილები ვართ. არა, შმაც არა, ამას აპროტესტებს, რომ ის კი არ არის।